BMG წარმოგიდგენთ. Telecompanija BBC-ს 6 ვარსკვლავი ხელფასების შემცირებას დათანხმდა მას შემდეგ, რაც კორპორაცია ქალებისა და კაცებისთვის არათანაბარი გასამრჯელოს განაწილებისთვის ამხილეს. ხელფასი შეუმცირდება რადიო გადაცემა Breakfast-ის წამყვანს ნიკი კემბელს და ახალი ამბების ჟურნალისტებს ჯერემი ვენს, ასევე ჯონ ჰამფრის, ჰიუს ედვარდს, ნიკ რობინსონს და ჯონ სოპელს. ჯერჯერობით უცნობია, რამდენ ხანხაზეა საუბარი, ყველაფრის მიზეზია 8 იანვარს ბრიტანეთის საზოგადოებრივი მაუწყებლის BBC-ს ჩინეთის ბიუროს რედაქტორის კერი გრეისის მიერ თანამდებობის დატოვება გახდა. მიზეზი იმავე პოზიციაზე მყოფი კაცი თანამშრომლის ბევრად მეტი ანაზღაურება იყო. BBC-მ გასული წლის ივლისში გამოაქვეყნა იმ თანამშრომლების სია, რომელთა წლიური ანაზღაურება 150,000 ფუნტ სტერლინგს, რაც 527,000 ლარს აჭარბებს უდრის. ამ სიაში მყოფთა 2/3 კი კაცი აღმოჩნდა. კერი გრეისის სახელი ამ სიაში არ ეწერა, რაც იმას ნიშნავს, რომ მისი ანაზღაურება ბევრად ნაკლებია ვიდრე BBC-ს კაცი რედაქტორების. BBC-ს გენერალურმა დირექტორმა ტონი ჰოლმა განაცხადა, რომ 2020 წლისთვის გენდერული სახელმწიფო სხვაობა კომპანიაში სრულად აღმოიფხვრება. 90-იანი წლების საკულტო ამერიკელი მოდელი, როგორც უკვე აღნიშნეთ, დებრა შოუ თბილისში ჩამოდის. ის ორდღიანი სამუშაო ვიზიტით სპეციალურად ჟურნალ ამარტას სტუმრობს და თებერვლის თვეში მის ხდაზე გამოჩნდება. დებრა გადასახებ მოედანზე 10-მდე ქართველი დიზაინერის მიერ შექმნილ კოსტიუმს მოირგებს, ამერიკელ პერფორმერ მოდელს ფოტოგრაფი გრეგორ დევეჯიევი გადაიღებს. დებრა შოუ 1990-იანი 2000-იანი წლების ერთ-ერთი საკულტო მოდელია, როგორც უკვე აღნიშნეთ, რომელმაც მსოფლიოს თავი უნიკალური გარეგნობის გარდა ექსტრავაგანტული წარმოდგენებით დაამახსოვრა. ამერიკელი სუპერმოდელი არაერთხელ გამხდარა დიზაინერების ალექსანდრ მაკუინის, ასევე და ჟან-პოლ გუტიეს მუზა და წლების განმავლობაში თანამშრომლობდა მსოფლიო მოდის გამორჩეულ სახლებთან და დიზაინერებთან, როგორებიცაა კარლ ლაგერფილდი, კენზო, ასევე იվ სენ ლორენი, ვივიენ ვესტვუდი, ვერსაჩე და ვალენტინო. 41 წლის დებრა შოუ, რომელიც დღესდღეობით მხოლოდ ექსკლუზიურ ჩვენებებში იღებს მონაწილეობას, ჟურნალი ამარტას მომავალი ნომრის გარეკანზე უტა ბექაიას კოსტიუმში გამოჩნდება. დაველოდებით მის ჩამოსვლას ცხადია და მიმდინარე მოვლენებსაც გავაშუქებთ ქალების ნარატივით. რეჟისორ თამთა გაბრიჩიზის მიერ გადაღებული დოკუმენტური ფილმის სოვდაგარის დისტრიბუციის უფლება Netflix-მა შეიძინა. ფილმი სამცხე ჯავახეთშია გადაღებული, ჩვენ ეს თემა განვიხილეთ უკვე ქალების ნარატივში და მოგვითხრობს მოხეტიალე ვაჭრის გელას ცხოვრებაზე, რომელიც კარტოფილის ძიებაში შემხოდრი ადამიანების ისტორიებს გვიამბობს. ისტორია ქალაქში იწყება და სამცხე ჯავახეთის სოფლებამდე ჩადის, სადაც ფული კარტოფილია, მასზე ცვლიან მეორად ტანსაცმელსა და საყოფაცხოვრებო ნივთებს. სოვდაგარი გელას გამოჩენას აქ მოუთმენლად ელიან ცხადია და აუცილებლად გავაშუქებთ მორიგად ამ მნიშვნელოვან გამარჯვებას, ასევე ქალების ნარატივით. თინათინ ყაჯრიშვილის ფილმი ჰორიზონტი ბერლინალეს კინოფესტივალის ერთ-ერთი სექციის მთავარი მონაწილე გახდა. ამასობაში სექცია პანორამა დღეს დაკომპლექტდა და თინათინ ყაჯრიშვილის ფილმში მთავარ როლებს გიორგი ბოჭორიშვილი, იასო ხიტაშვილი და ჯანო იზორია ასრულებენ. ჰორიზონტი ესაა საქართველოს და შვედეთის ერთობლივი წარმოება. ფილმი ძირითადად პალიასტომის ტბაზეა გადაღებული და ეს არის ერთი ქალის და მისი ოჯახის ისტორიაზე აგებული დრამა. ბერლინის 62-ვე კინოფესტივალი 15 თებერვალს დაიწყება და 25 თებერვალს დასრულდება. ჰორიზონტის მსოფლიო პრემიერა კი ბერლინში ამ დღეებში გაიმართება. ამასაც აუცილებლად გადავხედავთ მიმდინარე მოვლენების საშუალებით და პულსზე აუცილებლად გვეჭირება ხელი. ტაჯიკეთში ცოლქმრული ღალატი შეიძლება სისხლის სამართლის დანაშაულად ჩაითვალოს. ამის შესახებ ქვეყნის გენერალურმა პროკურორმა იუსუფ რაჰმონმა განაცხადა. ბოლო რამდენიმე თვეში ტაჯიკეთში ღალატის ნიადაგზე მკვლელობების სტატისტიკა მნიშვნელოვნად იმატა. სწორედ ამიტომ ხელისუფლებაში მიიჩნევენ საჭიროდ, რომ ღალატი კანონით დასჯადი გახდეს. საინტერესოა, რომ ასეთი დანაშაულების მსხვერპლნი ძირითადად ქალები ხდებიან. კვლევის მიხედვით ტაჯიკეთში დაახლოებით ქალების 80% რეგულარულად განიცდის ოჯახში ძალადობას. მიუხედავად იმისა, რომ ქვეყანაში 2012 წელს ოჯახში ძალადობის კანონი იქნა მიღებული, ეს დანაშაული ქალების მკვლელობის, თვითმკვლელობის, ფსიქოლოგიური და ფიზიკური ტრავმის მიზეზია. შეგახსენებთ, რომ 1964 წელს ჰააგის საერთაშორისო კონგრესმა მიიღო რეზოლუცია, რომლის თანახმად ცოლქმრული ღალატი არ შეიძლება სისხლის სამართლის დანაშაულად ჩაითვალოს და შესაბამისად არ ექვემდებარება სასამართლო სასჯელს. იტალიასა და საფრანგეთში სასჯელი ცოლქმრული ღალატის გამო გაუქმდა 1975 წელს, თურქეთში 1996 წელს, ბრაზილიაში 2005, მექსიკაში 2011, ხოლო სამხრეთ კორეაში ეს კანონი 2015 წელს გააუქმეს. სამხრეთ კორეის კანონის თანახმად ცოლქმრული ღალატი 2 წლიანი პატიმრობით ისჯებოდა.
საფრანგეთის პარლამენტი განიხილავს კანონპროექტს, რომლის მიხედვითაც კაცები ქალების შეწუხებისთვის დაჯერიმდებიან. კანონპროექტი კაცებს ქუჩაში ქალთა მიმართ შეურაცხყოფელ მიმართვას ან სხვა ტიპის შევიწროებას უგრძალავს. ინფორმაციას ინდიპენდენტი ავრცელებს, თუ კი კაცი ჯარიმას დაკისრების დღესვე გადაიხდის 90 ევროს ოდენობით მოუწევს გადახდა, თუ თანხას 15 დღეში დაფარავს 200 ევროს გადახდა მოუწევს, ხოლო 15 დღის შემდეგ გადახდისას მისი საფულე 350 ევროთი იზარალებს. პარლამენტთან ერთად ქალთა დაცულობის ხარისხის გაზრდას საფრანგეთის პრეზიდენტიც გეგმავს. ემანუელ მაკრონმა ქალებზე ძალადობის შემცირება მნიშვნელოვან პრიორიტეტად დაასახელა და თქვა, რომ ქვეყანაში ქალებს გარეთ გამოსვლის არ უნდა ეშინოდეთ. ჰოლივუდის ლეგენდარულმა მსახიობმა მერილ სტრიპმა ოსკარი 2018-ზე 21 ნომინაცია მიიღო და მან ისტორიული რეკორდიც მოხსნა. ამით მსახიობმა ნომინაცია ფილმში The Post შესრულებული მთავარი როლისთვის მიიღო. სტრიპმა 9 ნომინაციით გაასწრო კეთრინ ჰემბერტსა და ასევე ჯეკ ნიკოლსონს. მერილ სტრიპს ოსკარები 2018-ზე წლის საუკეთესო ქალი მსახიობის ნომინაციაში კონკურენციას უწევენ. ფრენსის მაკდორმანდი, ასევე საორის რუონანი ფილმისთვის Lady Bird, მარგო რობი ფილმისთვის საითონია და სალი ჰოკინსი ფილმისთვის The Shape of Water ოსკარის დაჯილდოების 91 ცერემონია 4 მარტს ლოს-ანჯელესში გაიმართება. ცხადია, მივადევნებ თვალყურს და მოვლენების განვითარებას ქალების ნარატივითაც. სტუდია Marvel-ი სკარლეტ იოჰანსონს შავი ქრივის შესახებ ცალკე ფილმში მონაწილეობისთვის რეკორდულ ჰონორარს გადაუხდის. საუბარია 25 მილიონ დოლარზე და იმ შემთხვევაში, თუ ეს ინფორმაცია გამართდა, იოჰანსონი მსოფლიო კინოს ყველაზე მაღალ ანაზღაურებადი მსახიობი ქალი გახდება. კომპანია Walt Disney საკმაოდ დიდი ოდენობის ინვესტიციას იმიტომ დათანხმდა, რომ პროექტის წარმატებაში ეჭვი არ ეპარება. კონტრაქტის პირობების თანახმად, იმ შემთხვევაში, თუ ფილმის მოგება 900 მილიონ დოლარს გადააჭარბებს, იოჰანსონი მოგების დამატებით პროცენტებსაც მიიღებს და ჯამში მისმა ჰონორარმა შესაძლოა 30 მილიონსაც გადააჭარბოს. შეგახსენებთ, რომ ფილმის დიდ ეკრანებზე გამოსვლის თარიღად 2020 წელი სახელდება. სამსახიობო კარიერის ბენეფიტები აქვე გამოჩნდა იოჰანსონის შემთხვევაში და დაველოდებით მისი ანაზღაურების ოდენობის გამხელას უკვე თვეების განმავლობაში. ცნობილი ხდება, რომ სერიალ Grey's Anatomy-ის ვარსკვლავი მსახიობი ელენ პომპეო სატელევიზიო შოუების ისტორიაში ყველაზე მაღალ ანაზღაურებადი მსახიობი ქალია. ამის შესახებ ინფორმაციას გამოცემა The Hollywood Reporter-ი ავრცელებს, რომლის ახალი ნომრის გარეკანს სწორედ ელენ პომპეო ამშვენებს. საინტერესოა, რომ სერიალიდან პატრიკ დემსის წასვლის შემდეგ ელენ პომპეოს ჰონორარი მკვეთრად გაიზარდა და ის ყოველ სერიაში 575,000 ამერიკულ დოლარს იღებს. საერთო ჯამში კი ბონუსებისა და ჰონორარების ჩათვლით პომპეო წელიწადში 20 მილიონ დოლარს იღებს. თავად 48 წლის მსახიობი კი ამბობს, რომ ჰონორარის მატება მისმა ასაკმა განაპირობა და დასძენს, რომ ჰოლივუდში კვლავ აქტუალური რჩება გენდერული პრობლემები. საინტერესოა, რომ Forbes-ის ინფორმაციით სატელევიზიო შოუების ისტორიაში ყველაზე მაღალ ანაზღაურებად მსახიობად სოფია ვერგარა ითვლება და რომელმაც სერიალ ამერიკულ ოჯახში მონაწილეობისთვის 41,5 მილიონი დოლარი მიიღო. ამერიკის შეერთებული შტატების პირველი ლედი მელანია ტრამპი პრეზიდენტის ოჯახის ყველაზე პოპულარული წევრია. ამის შესახებ მეტყველებს გამოკითხვის შედეგები, რომელიც Economist YouGov-ზე გამოქვეყნდა. გამოკითხულთა 48%-ს მელანია მოსწონს, დონალდ ტრამპის მიმართ სიმპათია 45%-ს აქვს, პირველი ლედის საქმიანობას უარყოფითად აფასებს 33%, პრეზიდენტისას კი 42%. დონალდ ტრამპის უფროსი ქალიშვილი ივანკა გამოკითხულთა 41%-ს მოსწონს, ხოლო ტრამპის შვილები დონალდი და ერიკი 26% და 32% სიმპათიას იმსახურებენ. გამოკითხვის შედეგები პრეზიდენტ ტრამპის ინაუგურაციის წლისთავთან დაკავშირებით გამოქვეყნდა და ტრამპის ინაუგურაცია აქვე შეგახსენებთ 2017 წლის 20 იანვარს ჩატარდა. სოციალური გამოკითხვის განსხვავებული შედეგების მიუხედავად დემოკრატების კანდიდატი ჰილარი კლინტონი რესპუბლიკელ დონალდ ტრამპთან დამარცხდა. იმისთვის, რომ ქალბატონებს სასურველი კაბის შერჩევა გაუმარტივდეთ, Google-მა H&M-თან და Everable-თან ერთად სპეციალური მობილური აპლიკაცია Data Dress შექმნა. პროგრამა მომხმარებელს საშუალებას აძლევს საკუთარი გემოვნებით და სურვილებით შექმნას ინდივიდუალური, უნიკალური კაბა ნებისმიერი სიტუაციისთვის. ასევე აპლიკაცია აკვირდება და ინახავს ქალბატონების ყოველდღიურ საქმიანობას, ინტერესებს, შემდეგ კი ამ ყველაფერს რჩევისთვის იყენებს.